ერთი ადამიანი დაშავდა ბოჟირარის ქუჩაზე გუშინ მომხდარი ავტოკატასტროფის შედეგად. რენოს მარკის ავტომობილი, რომელსაც ახალგაზრდა ქალბატონი მართავდა, ქუჩის კუთხეში მდებარე მაღაზიაში შევარდა. ავარიის შედეგად მთლიანად ჩაიმსხვრა ვიტრინა და დაზიანდა დახლი. როგორც გაირკვა, ავტომობილს ვინმე ელენე ახვლედიანი მართავდა, რომელიც პარიზში რამდენიმე თვის წინათ ჩამოვიდა. პოლიციის განცხადებით, ახვლედიანს მაღაზიის მეპატრონის სასარგებლოდ 50 ფრანკის გადახდა მოუწევს. ასეთი ცნობა გამოქვეყნდა პარიზის გაზეთ დებატში 1924 წელს. ახალგაზრდა ქართველი მხატვარი ელენე ახვლედიანი მანქანის ტარებაზე დიდი ხანი ოცნებობდა. პარიზში სამი თვის ჩასული იყო, როდესაც ავტომობილის მართვის სასწავლო კურსებზე სიარული დაიწყო. სწავლა ბოლომდე დასრულებული არ ჰქონდა, როცა მანქანა იქირავა და პარიზის ქუჩებში დამოუკიდებლად გასვლა გადაწყვიტა. ბოჟირარის ქუჩაზე ელენემ საჭე ვერ დაიმორჩილა და ნაქირავები ავტომობილით მაღაზიის ვიტრინა შეეჯახა. ავტოკატასტროფა ახვლედიანისთვის საბედისერო აღმოჩნდა. ელენე სამი თვის ფეხბზიმე იყო. ავარიის შედეგად მან ბავშვი დაკარგა. ელენე ახვლედიანი 1898 წლის 18 აპრილს თელავში დაიბადა. მამამისი დიმიტრი ახვლედიანი გადამდგარი სამხედრო ექიმი იყო. თელავში მას სამედიცინო ამბულატორია ჰქონდა გახსნილი, სადაც მოსახლეობას უფასოდ მკურნალობდა. ახვლედიანების ოჯახში 5 ბავშვი იზრდებოდა. ელენე ყველაზე უფროსი და ყველაზე თამამი იყო. როდესაც მამამისთან სახლში ავადმყოფი ცხენიანი ურმით მოხავდათ, ელენე ურემს იპარავდა და ეზოს ბავშვებთან ერთად თელავის ქუჩებში დასეირნობდა. მერთხელ სახლიდან გასული ახალ კაბაში გამოწყობილი ელენე თელავში სახლში ზამთარში სხვათაშორის დაბრუნდა კაბის გარეშე, კაბის და მოსასხამის გარეშე. Ну, ძალიან გაუკვირათ, ეგონათ რომ გაძარცვეს ანუ რაღაც მაგის მაგვარი მოხდა და თურმე არა, უბრალოდ ნახა ვიღაცა გოგო, რომელიც სიცივეში იყინებოდა, საშინელი დახეული კაბა ეცვა, არც მოსასხამი, არც პალტო არ ეცვა და გაიხადა თვითონ იქვე ქუჩაში მოსასხამის მისცა და კაბაც კი გაიხადა და ქვედა კაბაში, ქვედა კაბით მოვიდა სახლში. მათი სახლი ქალაქის ცენტრთან ახლოს, პატარა აღმართზე მდებარეობდა. იქიდან თელავის ვიწრო დაკლაკნილი ქუჩები და აივნიანი სახლები მოჩანდა. ელენეს პირველი ნახატები სწორედ ამ ადგილებს უკავშირდებოდა. ათასცხრაასათ წელს მამამისი სამუშაო თბილისში მოიწვიეს. ახვლედიანების ოჯახი დედაქალაქში გადასახლდა. მათ ბინა ელისაბედის ქუჩაზე დაიდეს. ელენე თბილისის ქალთა მეორე გიმნაზიაში მიაბარეს. მომავალი მხატვარი დამოუკიდებელ ხასიათს გიმნაზიაშივე ამჟღავნებდა. 13 წლის იყო, როდესაც სასწავლებელში კონცერტი მოაწყო. კონცერტს მთელი გიმნაზია ესწრებოდა. თავად ელენე სცენაზე საოპერო არიებს ასრულებდა. ყველას ეგონა, რომ იგი მომღერალი გამოვიდოდა. ხატვით კი ახვლედიანების ოჯახში ყველაზე მეტად ელენეს უმცროსი და, მაკო იყო გატაცებული. გიმნაზიაში ელენეს ხატვის მასწავლებელი ნიკოლაი სკლიფასოვსკი იყო. სკლიფასოვსკის ახვლედიანების ეზოში ფერწერის სკოლა ჰქონდა გახსნილი, სადაც ელენე კერძო გაკვეთილებს იღებდა. იგი ჯიუტი მოსავლე იყო. სკლიფასოვსკის შენიშვნებს ყურადღებით ისმენდა, მაგრამ ტილოზე ფუნჩს მაინც თავისებურად უსვამდა. ხატვა იმდენად მოსონდა, რომ გიმნაზიაში გაკვეთილებზეც კი ჩანახატებს აკეთებდა. იყო ასეთი შემთხვევაც, რომ მათემატიკის მასწავლებელს ესეთი ძალიან სხვანაირი ძველებური კაბა ერთვა და დაიმალა მისი კაბის ქვეშ და იქ ნახატი გააკეთა და ესე იგი ეს ნახატი ძალიან სასაცილო აღმოჩნდა. მალე ელენემ გიმნაზიაში გაკვეთილების გაცდენა დაიწყო. 13 წლის გოგონას მხატვრობა უკვე მტკიცედ ჰქონდა გადაწყვეტილი. პირველი გამოფენა, რომელშიც ახვლედიანმა მონაწილეობა მიიღო, 1919 წელს თბილისში გაიმართა. ელენეს გიმნაზია ახლად დამთავრებული ჰქონდა. მისი ნამუშევრების უმრავლესობა თბილისის ხედები იყო. ახვლედიანის ნახატები ლადო გუდიაშვილისა და დავით კაკაბაძის სტილოების გვერდით ეკიდა. ეს ახალგაზრდა მხატვრისთვის უკვე გარკვეულ აღიარებას ნიშნავდა.
გამოფენიდან 3 წლის შემდეგ 1922 წელს ელენე სამხატვრო აკადემიაში ფერწერის ფაკულტეტზე ჩაირიცხა. იგი იმ სტუდენტებს შორის აღმოჩნდა, ვინც ახლად გახსნილ აკადემიაში პირველი ლექცია მოისმინა. მის ჯგუფს ცნობილი მხატვარი გიგო გაბაშვილი ხელმძღვანელობდა. ელენე სტუდენტებს შორის იმდენად გამოირჩეოდა, რომ მას საგანგებო სტიპენდია დაუნიშნეს და სწავლის გასაგრძელებლად საფრანგეთში გაგზავნეს. თუმცა საფრანგეთის ნაცვლად ახვლედიანი იტალიაში აღმოჩნდა. 1922 წელს ელენეს მეუღლე აპოლონ კაკაბაძე მივლინებით იტალიაში გაემგზავრა. ახვლედიანი იძულებული გახდა პარიზი რომზე გაეცვალა. კაკაბაძეს, რომელიც პროფესიით ინჟინერი იყო, იტალიის სხვადასხვა ქალაქებში უწევდა მოგზაურობა. ელენე მეუღლეს მუდამ თან დახვებოდა. ვენეცია, მილანი, სანრემო, ფლორენცია, რომი. ამ ქალაქებში ახვლედიანი ვიწრო ქუჩებს, ძველ სახლებს, წვიმით დასოლებულ სახურავებს და ქალაქის მაცხოვრებლებს ხატავდა. 1924 წელს ელენე ახვლედიანი მეუღლესთან ერთად საფრანგეთში ჩავიდა. მეოცე საუკუნის დასაწყისში პარიზი ხელოვანთა მექა იყო. მონმარტრის ქუჩაზე, სადაც სახელდახელო გამოფენები ეწყობოდა, მსოფლიოს მრავალი ქვეყნიდან ჩასული მხატვრები იყრიდნენ თავს. ქალაქის საგამოფენო დარბაზებში სხვადასხვა მიმდინარეობის მხატვართა ნამუშევრების გამოფენა ეწყობოდა. ქართველთაგან ახვლედიანის გარდა პარიზში ლადო გუდიაშვილი, დავით კაკაბაძე და ქეთო მაღალაშვილი იმყოფებოდნენ. ელენემ სწავლა კოლაროსის აკადემიაში დაიწყო. ფილიპო კოლაროსის სკოლა პარიზში 19 საუკუნის 80-იან წლებში დაარსდა. ეს იყო თავისუფალი სამხატვრო სტუდია, სადაც სტუდენტებს მოწვეული მხატვრები ასწავლიდნენ. ხატვის სეანსები დიდ და ნათელ ოთახებში ყოველდღიურად ტარდებოდა. თითოეულ კლასში 30-მდე სტუდენტი იყო. სამხატვრო ტექნიკის დამუშავება ძირითადად შიშველი ნატურის მეშვეობით ხდებოდა. მოდელი ყოველ 5 წუთში ფორმას იცვლიდა და მოსავლეები ახალ ნახატს იწყებდნენ. ეს მეთოდი მხატვრებში სწრაფი კოპირების უნარს ავითარებდა. დღეში 15-მდე ჩანახატს აკეთებდნენ. თუ ხასიათზე არ იყო, ახვლედიანს ნახატი საერთოდ არ გამოსდიოდა. ამ დროს იგი სახელოსნოში მყოფი სხვა მხატვრების პორტრეტულ ჩანახატებს აკეთებდა. მეცადინეობა შუა დღისას იწყებოდა და გვიან საღამომდე გრძელდებოდა. ქართველი მხატვრები ერთმანეთის ნახვას მხოლოდ კვირადღეს ახერხებდნენ. როგორც წესი, ისინი დავით კაკაბაძესთან იკრიბებოდნენ. მეუღლე ყოველთვის უკმაყოფილო იყო, რომ ზეგი დაკავებული იყო ქალაქით, დაკავებული იყო ხელოვნებით, დაკავებული იყო იმ ინოვაციებით, რასაც პარიზი წარმოადგენს. პარიზის ყოველი დილა ელენესთვის მუზეუმებით იწყებოდა. საფრანგეთში იგი თანამედროვე მხატვრობის მიმდინარეობებს ეცნობოდა. თუმცა თავად უპირატესობას ფრანგულ პეიზაჟურ მხატვრობას და იმპრესიონისტებს ანიჭებდა. ხატავდა ქალაქის მუშათა უბნებს, საცხოვრებელ რაიონებს, ღარებულ და ნახევრად დანგრეულ სახლებს. მის ნახატებში ყოველთვის რაღაც ამბავი ხდებოდა. თითქმის ყველა ნამუშევარში იგი ადამიანების საქმიანობას აღწერდა. საფრანგეთში ახვლედიანს შეკვეთითაც უწევდა ხატვა. საფრანგეთში ჩანს ბევრი გაჭირვებაც უნახია. აი რაღაც ხანდიხან იტყოდა, შენ არ იცი რა ძნელია იქ ცხოვრება. მე იქაც რაღაც გამოვლია, მუშაობდა, მე ის ვიცი, რომ ის მუშაობდა აი ცეხებში, სადაც აი ისეთი საღებავი იყო, როგორც მომწავლელი. 1925 წელს ახვლედიანმა პარიზის დამოუკიდებელ მხატვართა საზოგადოების გამოფენაში მიიღო მონაწილეობა. იქ ორი ნამუშევარი, ძველი თბილისი და ქართული პეიზაჟი წარადგინა. ორივე საქართველოდან წაღებული ჩანახატების მიხედვით პარიზში დახატა. ერთ-ერთი მათგანი ცნობილმა მხატვარმა, პოლ სინიაკმა შეიძინა. ერთი წლის შემდეგ ახვლედიანის ნახატები „ქართული სოფელი და მეიდანი“ ცნობილმა კოლექციონერმა დიუბუამ შეიძინა. მის კოლექციაში ნახატის მოხვედრა მხატვრის აღიარებას ნიშნავდა. 1926 წლის ბოლოს ელენე ახვლედიანმა პარიზში გალერეა კატრ შემენში პირველი პერსონალური გამოფენა მოაწყო. სულ 50 ნახატი წარადგინა. ერთ-ერთი პეიზაჟით პიკასო დაინტერესდა და მისი ყიდვა მოისურვა.
замтари кахетчи. Арачори сурати его да. Пикассо мосоне бия залианда, мовида специалорд мисула мастанда утховиро момецито. Мара армиуция е сурати да. Е сурати арависвис армиуция арзгауки ди арзавер дгес. Тресет ставис сах музеумщик идея и сурат. Сфаташори с Пикассо, Пикассо тут начка тависи патара сурати маз, ромелис телцхореба мисахелосноши иго. Маграм, ну, если отраз отхмусиянц левши, сам цухарот мои пара се сурати, да гэмдэ вер миягнес мискуал. Мон Мартерзе, Каперот ондаши ахуле диэнс Пикассо станертат хшират хедауденен. Ахал газрадам хатварс Пикассо сакартулус чесахеп уамрау китхвасусуанда. Элени Ахуледиани сахели Европа сгацда. Атас храс 26 цэлс, мас Нью-Йоркши Европули да Америкули мхатробис гамопеназе мунацилеоба шеставазес. Ахуледианма Америкаши тертмети намушевари гагзавна, тумца шемдек агарц нахатеби миугия да арц пули. Имаве цэлс Элени Холандияши мийцуес. Америкис ганганс хоэбит, Холандияши гагидули намушеврабис тахаман срулад мииго. Ахуледиан Швейцарияши цепатише ботнен. Атас храс 27 цэлс, Ахуледианма Сакартолодан цэрили миигу. Эленес атгобинебнен ром дедамиси Элисабет Эристави мдзимед иго ават, да калишултан шехведра ситховда. Цэрилис мигебидан рамдениме дгеши Ахуледианма Паризи датова. Тбилиши Ркинигзи садгурзема снатесавеби да ахлоблеби дахтнен. Баканзе идга, ну, арцкивити расиелеба шевагарот, а абсолютно учфеуло гарегнобис адамияни, ромасат диди цухели етира сахас. Эленем деда соцхалс чамоусро. Эрткуираши Элисабет Эристави гардаицола. Хатуарма деди сикудили залиян ганицада. Рамдени метвиз ганмалобаши, саэртот верхатавда. Атас храс 27 цэлис запхулши Тбилисис кучебши патара Апиша гачнда. Апиша тбилиселебс Паризидан дабрунебули Элени Ахуледианис суратебис гамопеназе епатишебода. Ахуледианма персоналури вернисажи Руставелис гамзирзе мдебаре самхатро галереяши муацхо, ромелзец Италияши да Сафрангетши шекнули намушеврები гаитана. Гамопенას წარმატება ჰქონდა. Мхатурис мтавари тематика пейзажи иго. Ахуледиани упиратесобас ყოფით ჟანრს ანიჭებდა. Амитомас мис нахатებში ხშირად იყო გამოსახული გასაშრობად გაფენილი სარეცხი, ცოცხები, აივნებიდან გადმოფენილი საბნები და ხალიჩები. Ერთი წლის შემდეგ პერსონალური გამოფენები ახვლედიანმა თელავსა და ქუთაისშიც მოაწყო. Ქუთაისში ყოფნისას ერთსაღამო სახლში წერილი დახვდა. წერილში სულ სამი სიტყვა ეწერა: თქვენთან შეხვედრა მინდა. Церелис автори режиссори Коте Марджанишвили иго. Иги Эленес спектаклис гаформебас тхавда. Асети самушао Эленес арасоде шеусрулебия. Маграм Марджанишвилис цинададебас машинве датанхмда. Пирвели спектакли Владимир Киршонис пьеса Лиенда гигугунебс Эленем Кутаисис театрши гааформа. Марджанишвилма Ахуледиан срули тависуфлеба мианича. Да самушаос шесасрулеблат ერთი კვირა მისცა. Элени Ахуледиани даткмул дроши чаетия. Марджанишвилма мхатурис намушеварши црулебеби шеитана. Эс габраста, эс эсе иги Элени Ахуледиани, Паризидан ахлат чамосули, да, ратом эсе иги, ну ту арши идлебаро, чеми ситуа гавидесо, радган ахал газдебаро, амитом арши идлебаро, да. Да, и себе сеги, эти раме ему шава, шему тавазе был темазе, да, михударом Марджанишвили сори его. Театрма Ахуледиани и сегаита царом. Рамдени мецлиц ганмалобаши мхолод амспероши мушаобда. Мис миер гапормебули спектаклебидан ყველაზე წარმატებული иго мзис дабнелеба Сакартвелоши. Спектакльши мокмедеба ძველ Тбилиши витардебода. Эстема Ахуледианисвис ყველაზე საყვარელი იყო. Ахуледианис театралური მოღვაწეობა საქართველოს ფარგლებს გასცდა. Спектаклების გასაფორმებლად მას რუსეთსა და უკრაინაშიც იწვევდნენ. Театრის პარალელურად
ახლედიანი გამომცემლობა სახელგამშიც მუშაობდა. Იგი საბავშო მოთხრობებისთვის ილუსტრაციებს ხატავდა. Მის მიერ დასურათებული საბავშო მოთხრობებიდან ყველაზე მნიშვნელოვანი მარკ ტვენის ტომ სოიერის თავგადასავალი იყო. Თბილისში ელენე ახლედიანი ლეო კიაჩელის ქუჩაზე 12 ნომერში მეორე სართულზე ცხოვრობდა. Მისი აივნებიდან მთელი ქალაქი ჩანდა. ოთხოთახიანი ბინა მხატვრისთვის სახელოსნოც იყო და საცხოვრებელიც. Სახლში მარტო ცხოვრობდა. მეუღლეს აპოლონ გაგაბაძე სახლედიანი ჯერ კიდევ პარიზში ყოფნისას გაშორდა. ხის გობები, თიხის დოქები, ქართული ხალიჩები, კედელზე ჩამოკიდებული ნივრის ასხმა. ელენე ახლედიანი სახლში ხატვისთვის შესაბამის გარემოს იწყობდა. ელენე მხოლოდ დილის საათებში მუშაობდა. იგი 5 საათზე დგებოდა და 9 საათამდე ხატავდა. Молберти дид отахში панჯერასთან ახლოს იდგა. Самушаოდ მას დღის შუქი სჭირდებოდა. ხატავდა ზეთით, აკვარელით, პასტელით. ხშირად ფლომასტერებსაც იყენებდა. ხატვის პროცესში კლასიკური მუსიკის ფირფიტებიან რადიო კონდა ჩართული. ქართული პეიზაჟები ბახისა და ვაგნერის მუსიკის თანხლებით იწერებოდა. ხატვისას ყოველთვის პაპიროს ეწეოდა. ძირითადად ყაზბეგსან კურორტნიეს. Кьячелис кучазе мдебаре бина ахледиенс хелисуфлебам усасхидлот гадасса. Элене коммунистებისთვის მისაღებ მხატვრად ითვლებოდა. Იგი სოცრეალიზმის კანონებს არ არღვევდა. Ахледиანის პეიზაჟები, ტილოზე გადატანილი საქართველოს კუთხეები და ძველი თბილისი, საბჭოთა მთავრობისთვის უცხინარი იყო. იყო აბსოლუტურად აპოლიტიკური. მეგონი არ აქცევდნენ ყურადღებას და ყველა შეჩეული იყო 40-იან წლებში და 30-იან წლებშიც კი მის ასეთ აპოლიტიკურობას და ამიტომ ასე ვთქვათ არ აქცევდნენ განსაკუთრებულ ყურადღებას. კომუნისტები ახლედიანს ხშირად საბჭოთა დღესასწაულებზე ქალაქის გაფორმებას თხოვდნენ. ახლედიანი თხოვნას ენთუზიაზმის გარეშე ფორმალურად ასრულებდა. მისი შექმნილი კომპოზიციით ქალაქის ქუჩები საზეიმო სიმბოლიკით ირთვებოდა. თუმცა მის შემოქმედებაში კომუნისტური თემატიკა საერთოდ არ ფიგურირებდა. Цитали дроша, намгали да уро, ан колмеурне кали сакмияни сахе, хатвис сурулс аручэнда. Сабчота темазе хатва Елене Ахледианс убралот ар шеецло. Тхобет ром 7 ноемброт гаекетебина, гаеформебина кедлис газети. Гавида рандомиме дгэ да дарака Еленем да тква ро мици ра вер вакетеб ам кедлис газети, нато чем схоробаше ар гамикетебио, митуметес коммунистури რაც დღესასწაულისადმი მიძღვნილი არაფერი არასოდეს არ გამეკეთებია და კედლის გაზესო ვერ ვაკეთებ ვერაფრითო. საქართველოს მხატვართა კავშირის წევრს, საქართველოს სახალხო მხატვარს ელენე ახლედიანს 1971 წელს შოთა რუსთაველის პრემია მიანიჭეს. თანამდებობის პირებთან მას ახლო ურთიერთობა ჰქონდა. იდეოლოგიის დარგში ცეკას მდივნები ვიქტორია სირაძე ან დევი სტურუა ახლედიანის ყველა თხოვნას ითვალისწინებდნენ. Იგი პირადად იცნობდა ლავრენტი ბერიას, ვასილ მჟავანაძეს და ედუარდ ჩევარდნაძეს. რესპუბლიკის პირველი პირები ელენე ახლედიანს სახელოსნოში თავად სტუმრობდნენ. მახსოვს, ერთ საღამოხანი იყო, რომელი საათი იყო, დააცვა ვიღაცა დარბია და ჩეული ვიყავით, რომ ხალხი მოდის და ამაზე ყურადღებას არ ვაქცევდი. გააიღო კარი ჩვენი და შემოვიდა ედუარდ ჩევარდნაძე. მთავრობის წევრებთან სიახლოვის მიუხედავად ახლედიანი თავის პრინციპებს არასოდეს ღალატობდა. როდესაც საბჭოთა ხელისუფლებამ დავით კაგაბაძის დევნა დაიწყო, სხვებისგან განსხვავებით ელენეს მასთან ურთიერთობა არ გაუწყვეტია. ელენე ახლედიანმა კაგაბაძის პანაშვიძე ყოფნისას მხატვარი ალფეს კოპალიანი გააგდო. კოპალიანმა თავის დროზე კაგაბაძის სამხატვრო აკადემიიდან გარიცხვას დაუჭირა მხარი. მივიდა და ალოღე და გამოაგდო იქნა და გააგდო გარეთ. შენ აქ რა გინდა აქ რო დგეხარო, რა უფლება გაქვს შენაო? აი ესეთი და ესეთი ქალი იყო რა. ელენე ახლედიანი ურთიერთობაში პირდაპირი იყო. ეს პირდაპირობა ხშირად უხეშობაშიც კი გადადიოდა. მის მანერებში ქალისთვის უცხო სიმტკიცე და კაცური ხასიათი იგრძნობოდა. როდესაც გაცხარდებოდა არც უცენზურო სიტყვებს ერიდებოდა. ელენეს რუსული გინება ახლობლებისთვის ჩვეულებრივი მოვლენა იყო. აპოლონ ქუთადელაძემ რაღაცა უთხრა. იეძიბე და კარგად გალანცხა.
А мере мне вдо. Эна суки дебта Аполлони. Слушай, пусть не ругает, а то я возьму и вообще вас выгоню. Ну, не выгонит, но эшин от миссии. Эрти миссии шекуйреба, да эрти ситва канони его. Симткице сегим холод бавшуэптан каргавда. Тават швили арасоте схолия. Элене ахуледияни. Ромолсац хвела пативис цемита да шишнареви мокрзалеби тепкробода, патаребис цинаше тават хдебода мокрзалебули. Бавшуэпс пехзе адгоми тесалмебода, да диди адамияни ви тесаубребода. Шен бедниери калихар. Ми хвелаперс ми вахцео. Ай дидебас, пиносурат, хвелапери. Маграм шен арицео, болос. Шен бедниери хар, шен ишвилеби кавсода. Ме чеми аравин арамоз. Эртхел. Сакутар сахелосноши бавшта нахатевис гамопенац моацко. Сабавшо верниса шиатамде патара игебда монацилеобас. Элене гансакутребулат хелавда. Иги ам гамопенистуис эрти куирис ганмалобаши бавшуэптан эртат эмзадебода. Мусацовеби патарэбс даахатина да самхатро цреэбши тават даарига. Ам гамопенис шемдек дайбада эс идея ро аэс системаши моэгуанат бавшта хеловнеба эсэрткват. Да гадацкуита ро гаэкетебина тавис сахелосноши, имтаро миси сахелосно исети иго ро периодулат сва-сва гамопенебс акетебда холме. Да эс иго диди дгесасцаули. Сакутар сахелосноши ахуледияни концертебсас хшират мартавда. Ахалгазрада мусикосеби, Элисо Вирсаладзе, Лиана Исакадзе, Зураб Соткилава. Сазогадоебам сорет Элене Ахуледияни сахелосноши гамартули импровизиребули концертебит гайцно. Цнобили пианисти Святослав Рихтериги, Твилиши хопнисас Элене сахелосноши чертебода. Акуятаребда репетициепсац. Кучаши идга халхи, киячелис кучазе. Да гия иго, панджеребида Рихтери их усмеда да практикулат концерты иго, ромосац усмеден гарен гомьянамьянен. Московщики Рихтери салхши. Ахуледиян сараэртхал гаумартав сакутари намушевребис гамопена. Миси нахатеби сабчота кавшири схва-да-схва самхатро гамопенебзец хдебода. Сакартолоши титкмис хвела гамопенаши монацилеобда. Атасхраас самоцда хуцалц. Ахуледиянма кидав эрти персоналури вернисажи муацго. Гамопена Тбилис миуцхуна. Хелонебис мушакта салхши цармодгенили иго ис намушевребис, ромелис Элене Ахуледиянма мхатуар калта гундтан эртад дахата. Цвели да ахали Твилиси. Суратеби сам циклис диди нацили, отхи цилис ганмалобаши шеикмна. Атас хра самузда эрцалс. Элене Ахуледиянис инициативит, мхатуар калта гунди чамокалибда. Тумца масши мамакацеби чедиотнен. Мхатуарта кавширис миер гамокопили микроавтобусит. Сахатава дисини Твилисис гареубнебши да, квекни схва-да-схва районши мокзауробднен. Ахуледиянс официалур гонизиебебши монацилеоба хшират уцевда. Тумца аудиториис цинаше ситхвит гамослас ховолтвис эридебода. Эртхел, Сталинма культурис даркши могваце калеби Кремлши миицвия. Бериас гадацкветилебит, сакартолодан мсахиоби НАТО вачнадзе да Элене Ахуледияни гаймгзарнен. Тависи сурати унда эчукебина. Сталинисис да утхесро михвалда, Этрирум, диди мадлоба батоно, ту Амханаго Йосеф, ту Рогор Самбовден Сталин, Рогор Мивартан, Амханаго Сталин, тук они зруни сатвис. Но аз шенек рагаса ситра онда етква мас, мокле дзалиян, да шенек мне меца сурати сталиниствис, да. Раскороле дайбна, да ми вида да миса е сурати да утра миртвит. Разведат Сталин ма опасква миртвит, да лобио, о. Бев сарц мегобребши лапаракобда. Ковултвис схвебис мосмена самджобинебда. Бавшовидан оджахши уметесад русулат саубробднен. Элене Картулши русул празебс уревда. Лапарак, джерти арупарда. Мерусети аргамоздиода, дитханз лапарак. Имторо дикция царконак арги. Да, амитом заанхшират уарсамбовда интервьюбзе. Рогорц радиоши, асебе телевизии. Да, митуметес рагаца микрофони, садгац гамосла, рагац хатварта крилова икнебода, ту рагац чекреба, эс мистис абсолютно уцхо иго.
ერთ შვენიერ დღეს კოტემ დამიძახავდა მითხრა აი პიესა დაიკითხე ეს აქ შენი ძველი თბილისია მე მგონი მოგეწონება ეს პიესა და ერთად გავაკეთებ თავას ну მე მგონი სულ ამის ის როგორ მიყვარს ძველი თბილისია Кто-то мне подал, и мы с ним все оба, а мы звезды видели, взяли я сосихал его чем-то. Дили сати сати дан Елене Ахуледиани стумре психепта. Мы диоднен мегобреби, мезоблеби, убрало нацнобеби. Хвелас митсмас эртхелма инче хведрия мия чендаром. Ахуледиентан гансак утребули уртиертоба конда. Мемацунеебс, мемзванилеебс. Пехсацнобис мкеравебс тави Ахуледианис мегобрат мия чендат. Ყველა სიზიდავდა, აი ყველას, ყველა ფენას და ყველა ადამიანს. Და რაც თავარია, ძალიან კარგი თვისება ქონდა, რომ მან არ იცოდა გარჩევა ადამიანების, აი ამ რაღაც სოციალური კლასობრივი, ასე ვთქვათ, დანაწილება მან არ იცოდა. Когда мы выходили в старый Тбилиси, то я просто удивлялся со всех кто с балкона, с гамарджиобат Елена Дмитриевна, гамарджиобат Елена Дмитриевна. В общем, и по-настоящему это был настоящий народный художник. Но она была совершенно, в ней не было вот это зазнайство. Елене Ахуледиани сахелосноши шесла небесмир нацнобшеецло. Хвеламицодаром, гасахеби, мезобелтан. Ан пехсацмен дитилос квеши ошенахули. Стомарт мохваре иго ра адамян рис ар вици ра икрипебоден შეიძლება араფერი არ კონდა აი პატარა რაღაცა მაგრამ ეს ისეთი სიტფო ეს სუხელოვნებაზე ლაპარაკი ვინ არ იყო მის სახელოსნოში წერლები პოეტები მსახიობები ხშირად მივდიოდით ხოლმე საღამოებით სახში ხანისხან სახში არ დაგხვდებოდა ხოლმე მაგრამ ვიცოდით სად იყო ის გასაღები ავიღებდით იმ გაზა 1-7-8 ამხანაგი ავიღებდით იმ გასაღებს, გავხსნიდით, გავხსნიდით კარა და სამზარეულში შევიდეთ, თუ რამე ქონდა, გადმოვიღებდით. სალში დაბრუნებულს თუ მეგობრები დახვდებოდნენ, უზომოდ უხაროდა. თავად კარგი დიასახლისი არ იყო. ვერც სადილს ამზადებდა. მაგრამ სტუმრების გამასპინძლება მაინც უყვარდა. კიეჩელის ქუჩაზე მდებარე სახელოსნო უდამ ხალხით იყო სავსე. Салтши мартом холод квиан хамит рчебода. Чацмас дит урадхеба сарасоте сакцевда. Маграм кучаши мас мудам цнобденен. Диди шляпит. Цители хелсахвевит. Да ганукрели хавардис костюмит, иги мас изган ковлтвис гамоирчеуда. Агас уламазиши шарми конда авкалса. Агер Тбилиси ро гамоилвиде эскали Тбилиси, ай ромо титкос моздевс уқола ра агас. Уқарда холме би шамадгамаз мета ацеули палто буклес палто конда ацеули исе кашне гадагда эх арачеули сахе конда уламазеси кале иго кацо да шენიერი тмеби эс ахос хучуча эс ханда ханарски варцхинда эсети то гдно упро гамрачеули вигаца модис схвиси мититебебит арафер сакетебда ертхел фотокорреспондентма сагазето фотоствис шави фери зедаданис чацматхова Ты что, говорит, меня фотограф, это хоронить собираешься? Нет, я говорю, Елена Дмитриевна, я говорю, я делаю эксперименты черное на черном, да, и мне, и я играю как черное на белом, потому что у вас лицо, руки на треугольник. Ух ты, фантазируешь, говорит, посмотрим результат. Да, ну, сфотографировал все, да. Только, говорит, смотри, если фотографию не принесешь, я редактору позвоню. Пока я или забракую, выгоню отсюда, вот, говорит, это самое. Я говорю, ну, конечно, я принесу вам фотографию. На следующий день я приношу, значит, именно вот этот один только вариант фотографии. Положил на стол. Она вот так секунд 10 рассмотрела, посмотрела вот так на меня. А ты, говорит, не фотограф, ты художник. Ам инциденти шемдек. Ахуледиани гамопенебис гадасагебад умедесат Александре Сааковс патишебда. Тумца тавад объективис импозиребас ишвиета тархмдебода. Я, значит, навел аппарат, вдруг сзади слышу, это ток хочу щелкнуть, даже кажется, я щелкну, я точно не могу сказать. Да. И вдруг, значит, сзади говорит, эгвизариат.
Ну, Тхари, Святослав Рихтер и Елена Дмитриевна Ахледзяни. А кто они, говорит, такие, винарят? Там, ну, Митхур, я не могу сейчас вам объяснять, потому что я говорю, я работаю, не мешайте, залянтху, я сказал. Да, не отходит. Теперь Елена Дмитриевна говорит, залянтху, ахлгаза, гаяри, залянтху, это самое. Не отходит. В этот момент, значит, вижу, что-то с ней произошло, она вот так приподняла это самое платье и говорит, аба акитуре, акукуре, да. Я когда повернулся, только его этот увидел, спину. Мгновенно исчез. Ахледиани с инициативой Цаакаума потом холод эртхалгада его. Им дрез фотографма Элене Пирзе Молбертан мдгоми ахбечда. Ეს ახვლედიანის სახლში გადაღებული ბოლო ფოტოსურათი იყო. 1975 წლის დეკემბერში ფინანსთა სამინისტროს მისაღებ დარბაზში მხატვარ ქალთა გუნდის სლიური გამოფენა გაიმართა. გამოფენის დახურვის დღეს ახვლედიანს სიტყვით გამოსვლა თხოვეს. სცენაზე ნელი ნაბიჯებით, მძიმედ გავიდა. მიკროფონთან ცოტა ხნით შეღონდა. მერე საუბარი დაიწყო. Шесавали ситуации შემდეგ гачерда. Таубруда ехва. Сенезе скамья утанес. Пинаста министрис Парна Ананиешвилис кабинетчи мхатуари скамьянат гадаихванес. Рамдениме дгеши, иги твинши сисхл чакцевит гардаицвала.